ნიკა, დიდი მადლობა. ნიკა ვაშაკიძე, პარტია ევროპული დემოკრატების პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, მანამდე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, უშიშროების საბჭო ბევრი წლის განმავლობაში და როგორც მოგმართავთ როგორც თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმ სპეციფიკიდან გამომდინარე ასაკითხებზეც მუშაობდით წლების განმავლობაში, ძალიან აქტუალურ თემაზე მინდა გთხოვოთ საუბარი, ეს არის რუსეთი. და რატო დღეს რუსეთი? იმიტომ რუსეთი ესხმის ყველა მეზობელს თავს და მაინც ზოგიერთი ცდილობს რომ რუსეთისკენ კონდეს ორიენტირი აღებული და ვექტორი. რას წარმოადგენს დღევანდელი რუსეთი განსაკუთრებით 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ, როდესაც მართლა დაანახა მთელ მსოფლიოს საკუთარი, ასე ვთქვათ, რეალური სახე. ხო, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. დიახ, რუსეთი ძალიან პრობლემური ქვეყანაა დღეს, როგორც მეზობლებისთვის და არა მარტო, ასევე პირველ რიგში უკვე საკუთარი თავისთვის. და თქვენ სამართლიანად აღნიშნეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები მათ არ აკლდათ და ცუდი საქციელი, ეს ფართომასშტაბიანი აგრესია უკრაინის წინააღმდეგ მართლა რაღაცა ძალიან დიდი მიჯნაა, რომლის იქითაც კიდე ახალი, კაცლებით უფრო მძიმე რეალობა იწყება და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამ ნაბიჯით პუტინმა ძალიან მძიმე ცუდ ჩიხში შეაგდო საკუთარი ქვეყანა და დღეს პრაქტიკულად თვითონაც და ბევრი სხვაც აი ამ გაუთავებელი ომის მძევლები გახდნენ. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ დეტალებში სხვადასხვა განზომილებებზე, მაგრამ ზოგადად და მოკლედ რომ შევაფასოთ და მე თქვენი კითხვების მიხედვით გადავიდეთ უკვე დეტალებზე, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მძიმე კრიზისული მდგომარეობა იმ პერსპექტივის თვალსაზრისით, რაც ახლა იხატება რუსეთისთვის. ეს რა თქმა უნდა, უმძიმესი პოლიტიკური და ყველანაირი სხვა შეცდომა იყო, უგნებავ და დამაშრაული, რა თქმა უნდა. და მან მოაქცია ძალიან მძიმე საერთაშორისო იზოლაციაში, შეუქმნა რუსეთს უმძიმესი პოლიტიკური პრობლემების შორს მიმავალი და რა თქმა უნდა უმძიმესი ეკონომიკური პრობლემები, რომლებმაც უკვე გაცილებით უფრო თვალნათლით დაიწყო გამოჩენა, ვიდრე ეს თქვათ ომის პირველ ან მეორე წელს იყო. მოდით დავიწყოთ, მივყვეთ ასე ვთქვათ რა. პირველი დავიწყოთ იმით, რომ ტერიტორიულად ყველაზე დიდი სახელმწიფო არის მთელ მსოფლიოში. მოსახლეობით 138-140 მილიონი ადამიანი. დავიწყოთ დემოგრაფიით. დემოგრაფიული საკითხები სხვადასხვა წყაროების მიხედვით ძალიან მწვავედ უდგას რუსეთს. საშუალო სტატისტიკა არის შობადობის 1.4-1.5, რაც ამხელა ქვეყნისთვის კი არა ზოგადად ძალიან დაბალი მაჩვენებელია. არსებობს ის მონაცემები, რომ რეალურად ურალს იქით ეს ციფრი არის გაცილებით ნაკლები, თუმცა დიდ ქალაქებში ეს ესე არ არის, არ შეინიშნება დაახლოებით აი ამ რადიუსშია, რაც ჩამოთვალე. რა მდგომარეობა და რა პროგნოზი შეგვიძლია გავაკეთოთ დემოგრაფიის თვალსაზრისით? აი, სულ ახალი მონაცემი დემოგრაფიული საინტერესო, რომელიც ახლა გახდა ცნობილი. ბოლო 1 წლის განმავლობაში რუსეთში დაბადებულ ახალშობილთა 70% არის, ესე იგი, აზიური ან უფრო მარტივად რო ვთქვათ, ისლამური წარმოშობის. ეს რას ნიშნავს? ახლა ვიცით, რომ დღევანდელი რუსეთი მაინც რუსულ იმპერიულ იდეაზე აგებული და ვიცით, რომ ისეთი თემებია გამოტანილი იქ, როგორც ფუნდამენტი ამ იმპერიული სახელმწიფოებრიობის, როგორც არის მართლმადიდებლობა, ველიკორუსული, ესე იგი, იდეები და ასე შემდეგ. და ამ დროს, ესე იგი, მიდის სწრაფი ზრდა აბსოლუტურად ამ იდეების მიმართ
უცხო და ანტაგონისტური ელემენტის, რაც ცხადია, იმას ნიშნავს, რომ გარკვეულ წერტილში მომავალში ეს მწვავე დაპირისპირებას და პრობლემას შექმნის. სამწუხაროდ, საერთოდ ეს ხელისუფლება თვითონ მისი პრეზიდენტი ან პუტინი ძალიან უკიდურესი ცინიზმით გამოირჩევიან, მათ სხვა შორის ისინი ომის გამოყენება, როცა გაირკვა, რომ თავი ამოყვეს ხანგრძლივ და ძალიან სისხლიან ომში, დაიწყეს თუნდაც აი ამ ესე იგი დემოგრაფიული პრობლემების რეგულირება ომის თვალსაზრისით, ომის გამოყენებით. მაგალითად, იმ რეგიონებში, სადაც ისინი თვლიდნენ, რომ რუსული ელემენტის და ადგილობრივი ელემენტის თანაფარდობის თვალსაზრისით, მომავალი თქვა პოლიტიკური ამოცანებიდან გამომდინარე, თვალ სახარბიელო მდგომარეობა არ აქვს, დაიწყეს იმ ესე იგი ეროვნული უმცირესობების მასობრივად აი ამ ომის სასაკლაოში გაგზავნა და აი ესე რეგულირება, აი მათ მაგალითად ყველაზე მწვავედ ეს გამოიხატა ბურიატიაში, როცა პრაქტიკულად უზარმაზარი რაოდენობა ახალგაზრდა ბურიატებისა მათ პირდაპირ ესე იგი დაახოციეს ომში, რომ იქ სასურველი ესე იგი დემოგრაფიული ცვლილება მოეხდინათ. ამაზე სხვა შორის არსებობს მასალა ძალიან მძიმე და იქაური უფლებადამცველები ძალიან მწვავე შეფასებებს აკეთებენ და ცხადია. უკმაყოფილებაც ძალიან დიდია ამ თვალსაზრისით, მაგრამ ახლა სერიოზული პრობლემების და ესე იგი გადაწყვეტა ასეთი მახინჯი მეთოდებით რა თქმა უნდა შეუძლებელია და აი ამ ტიპის დანაშაულებრივი ქმედებები დამატებით შემდეგ კიდევ უფრო მწვავე შედეგებს გამოიღებს თავისთავად ისევ ამ რეჟიმისთვის და ამ სახელმწიფოსთვის. და ზოგადად დემოგრაფიული ესე იგი სურათი ისედაც არ ქონდათ მათ კარგი, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ რომ შობადობა რუსეთში კაი ხანია უკვე დაცემულია სხვადასხვა მიზეზების გამო, ეს ეკონომიკური იქნება თუ იქ ალკოჰოლიზმი, ცხოვრების პირობები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოხდა რა რომ ესე იგი პრაქტიკულად ამ 3 წელიწადში აი მთელი ახალგაზრდობა გაწირა, ხო? ახლა აი იმ უკვე ამის მილიონამდე ასული მსხვერპლი ამ ომში, რაც გაიღო რუსეთმა, ხო? ეს ხო სულ ესე იგი რეპროდუქტიულ ასაკში მყოფი ახალგაზრდა ადამიანები არიან, ვინც ესე იგი აი დემოგრაფიულ აქტივს წარმოადგენს, ხო? წარმოადგენდა უკვე, იმიტომ რომ მართალი ბრძანა თქვენ ომის დასაწყისში ძირითადად ეთნიკურ უმცირესობებზე, ჩრდილოკავკასიელებზე იყო და კარგი რუკაც არსებობს მაგისი, სადაც ნაჩვენები არის რეგიონების მიხედვით რამდენი იღუპება და ყველაზე მეტი იყო დაღესტნიდან სხვათა შორის, ჩეჩნეთიდან, ინგუშეთი ეხა წავიდა მატებაში, აი ბოლო წლის განმავლობაში ბურიატები აღნიშნეთ და სხვები. 1 მილიონი ადამიანი მსხვერპლი და 1 მილიონი ადამიანი მარტო ინტელექტუალური რესურსი, რომელიც ომის დაწყების დღიდან გავიდა. ხო, ამაზე ხო ჩვენ ჯერ არ გადავიდეთ. ხო, ჯერ არა, მაგრამ ხო ესეთ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართალია ის ხალხი ფიზიკურად ცოცხალია, მაგრამ ქვეყნისთვის დაკარგულია, ხო? ახლა უკან მოუხედავად გაიქცა ახალგაზრდობის ძალიან დიდი ნაწილი და ეს სხვა შორის არის საუკეთესო ნაწილი, ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს არის განათლებული, უნარიანი, თანამედროვე ცოდნის მფლობელი ხალხი ძირითადად, რომლებმაც აი თავი აარიდეს ამ ომს და შეაფარეს თავი სხვადასხვა ქვეყნებს, ვიცით რომ მათ შორის საქართველოსაც. ანუ იცით რა არის რომ აი ამ 21 საუკუნის რეალიებში ნაცვლად იმისა რომ აი კარგი გზა აერჩია, რომელიც არჩევანიც ნამდვილად არსებობდა, იმიტომ რომ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ნიჭიერი ხალხია, რუსი ხალხი, განათლებული და ნიჭიერი ხალხია ტრადიციულად, მიუხედავად იმისა, რომ მაინც ტოტალიტარული სახელმწიფოს პირობებში უწევთ ცხოვრება ეს სხვადასხვა სპეციფიკიდან გამომდინარე, ასე ყალიბდება ხოლმე ეს ერი თავის სახელმწიფოებრივი მოწყობით, მაგრამ აი ახლა თუ ავიღებთ ჩვენ მაგალითად თანამედროვე ტექნოლოგიების, საინფორმაციო ციფრული ტექნოლოგიების ცოდნის და
ну, აი, მსგავსი, ესე იგი, შესაძლებლობის ფლობის თვალსაზრისით ეს ხალხი მის ახალგაზრდობა საკმაოდ განვითარებულია და აი ნაცვლად იმისა რომ ესე იგი ფსონი დადებულიყო ამ ფენაზე და რუსეთში აშენებულიყო თანამედროვე ტიპის ეკონომიკა აი ამ ენერგიული აქტივის გამოყენებით ასე იგი არჩევანი გაკეთდა შუა საუკუნეობრივი ესე იგი დამპყრობლური პოლიტიკის სასარგებლოდ და აი ეს ახალგაზრდობა ნაცვლად იმისა რომ გამოეყენებინათ თანამედროვე ცხოვრების და ეკონომიკის აღშენებულობაში გაუშვეს სანგრევში და ნუ ვინც თავი არის და ისინი გაიქცა ქვეყნიდან. სხვათა შორის თავიდან მე როგორც ვატყობ პუტინმა საშუალებაც კი მისცა ამ ხალხს გასულიყვნენ ქვეყნიდან რომ მომავალში მათ პოლიტიკური პრობლემები არ შეექმნათ. იმიტომ რომ ნუ დატოვა ესეთ ცოტა უფრო მორჩილი და ნაკლებად განვითარებული ინტელექტუალურად ხალხი, ვინც თქვათ მის პოლიტიკას ზედმეტი კრიტიკის და გააზრების გარეშე მიიღებს და მაგრამ ეს როგორ აგდებს ხარისხს საზოგადოების მისი უნარების, მისი განვითარების საშუალებებს, მე მგონი აქ ზედმეტი ახსნა ამისთვის არ არის საჭირო. აი ეს არის რა საითკენაც შეაგდო მან ეს თავის ქვეყანა და ну უნდა ითქვას ეს ომი რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა არის უმძიმესი ტრაგედია უკრაინისთვის და უკრაინელი ხალხისთვის მაგრამ ასევე ეს დიდი ტრაგედია არის რუსეთისთვის და რუს ხალხისთვისაც იმიტომ რომ პერსპექტივა მოუსპო მან ქვეყანას ამ კონტექსტში უნდა გკითხოთ ბზეჟინსკის ცნობილი სოფლიო საჭადრაკო დაფა და იქ მისი ასე ვთქვათ ხედვები აი ამ კონტექსტშიც რო განვიხილოთ, ანუ ბელორუსი, უკრაინა, ჩრდილოეთ ყაზახეთის, ანუ იქაური სლავების, ასე ვთქვათ, შემოერთების ხარჯზე ხო არ უნდა რაღაცის გაკეთება და პირველ ტალღად, ასე ვთქვათ, ეთნიკურ უმცირესობებს წირავს. ან თუ ეთნიკურ უმცირესობებს წირავს, თვითონ რა რჩება? რჩება კი მართლა იმის შესაძლებლობა, რომ ამ ბელორუსები გადმოიბიროს, ან უკრაინელები, ან ვინმე სხვა. შეძენსკი იმ ცნობილ წიგნში ასე კი დიდი საჭადრაკო დაფა გონი ესე ქვია ხო პირდაპირ აი ერთ-ერთი ცენტრალური განაცხადი და პროგნოზი რაც მაგ წიგნში გაკეთდა და გამართლა არის ის რომ ევრაზიული კონტინენტის ბედი და რუსეთის იმპერიის ბედი გადაწყდება უკრაინაში უკრაინის აი ის თუ როგორ დაალაგდება უკრაინის საკითხი და იქ პრინციპში იგრძნობოდა ისიც რომ აი შესაძლო ომის თემაც იგულისხმებოდა ამ წიგნში და როგორც გამართლა ვხედავთ და ეხლა მართლა უკრაინაში ხდება ეს ყველაფერი თუმცა ხოც მე მიმაჩნია რომ აი ეს ხისტად დეტერმინირებული ისტორიაში არაფერი არ არის და კაცობრიობის ცხოვრებაში ყოველთვის არსებობს სხვადასხვა არჩევანი და ну თუ ესე იგი ერთა სახელმწიფოს გაუმართლა იმ მომენტში შედარებით უფრო ჭკვიანი და ნორმალური ადამიანი როცა სახელმწიფოს სათავეში ის აკეთებს კარგ და ნორმალურ არჩევანს თუ პუტინისნაირი სუბიექტია მაშინ აი იღებენ იმას რაც სამწუხაროდ რუსეთს და ძალიან ბევრს გარშემო არ გაუმართლა იმ თვალსაზრისით რომ ეს ინტელექტუალურად და მორალურად შეუმდგარი ადამიანი აღმოჩნდა, ესე იგი, აი ამ კრიტიკულ მომენტში ამ ქვეყნის სათავეში და მან აი ესეთი უბედურება დაატრიალა. ნაცვლად იმისა, მე მესმის მაგალითად, ხო რუსეთი დიდი ქვეყანაა და დიდი, ესე იგი, ტრადიციები აქვს იმპერიული და ბუნებრივი სურვილი აქვს, რომ რაღაც სფეროებს აკონტროლებდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი დროში მოდერნიზაციას და ცვლილებებს განიცდის და ჩვენ ვიცით მაგალითად ხო როგორ მოხდა წარსულში ცნობილი და დიდი იმპერიების ტრანსფორმაცია ხო აი იგივე ბრიტანეთის იმპერია რომელიც პრაქტიკულად მთელ მსოფლიოზე იყო გადაშლილი და თუ არ ვცდები კაცობრიობის ისტორიაში ტერიტორიულად ალბათ ყველაზე დიდი იყო ხო ну ყოველ შემთხვევაში პატარა ნამდვილად არ იყო როცა მიხვდნენ რომ ფიზიკური ძალით
და არც შენარჩუნებაა შესაძლებელი და არც მიზანშეწონილი. იმ გავლენის და იმ მიზნების მიღწევას სხვა უფრო იმ დროისთვის თანამედროვე მეთოდები იქნა არჩეული და რომელიც დაიხვეწა და გარკვეული ფორმები დღესაც გამოიყენება. ეს არის კულტურული სივრცის შექმნა, ესე იგი, ისეთ კეთილგანწყობის, ესე იგი, სულისკვეთების დანერგვა ყოფილი მეტროპოლიის მიმართ, გავლენების შენარჩუნება ამ თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ასეთივე რბილი ძალის გავლენები და გამოყენება აქვს მაგალითად დღემდე ესპანეთს ლათინურ ამერიკაში, საფრანგეთს გარკვეულ ფრანკოფონულ ქვეყნებში და ასე შემდეგ. რუსეთმა გაცილებით უფრო ხისტი და ცუდი გზა აერჩია. მე ღმრთ ვარ დარწმუნებული, რომ მათ ცოტა დახვეწილი და რბილი გზა რო აერჩიათ. ისინი შეძლებდნენ იმას, რომ გარკვეული, ესე იგი, ინტერესების უზრუნველყოფაც ქონოდათ სამეზობლოში იმ ქვეყნებში, რომლებიც ადრე უშუალოდ მათ იმპერიაში შედიოდნენ. გარკვეული ეკონომიკური მიზნებიც მიღწეული ყოფილიყო იქ და კეთილგანწყობილი სამეზობლო ჰქონოდათ, რის შედეგადაც შესაძლებელი იქნებოდა თანამედროვე და ნორმალური განვითარების უზრუნველყოფა როგორც თავად რუსეთისთვის, ასევე იმ სივრცისთვის, სადაც მის გარშემო იყო და იგივე რო ავიღოთ უკრაინა, როდესაც საუბარია იმაზე, რომ იქ რა თქმა უნდა მოსახლეობის დიდი ნაწილი ან რუსულენოვანი, ან უბრალოდ შეიძლება ითქვას რუსიც და ასე შემდეგ. ეს ფაქტორი ნაცვლად იმისა, რომ მეგობრობის და ნორმალური რბილ ძალაზე აგებული პერსპექტიული თანამშრომლობის საფუძვლად გამოყენებულ ყოფილიყო რუსეთის მხრიდან, გამოყენებულ იქნა ომის საბაბად და შესაბამისად ის იმ ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა დღეს ანტიმოსკოვურად არის განწყობილი, ბუნებრივიც არის, ხო, ახლა უბედურებას როცა დაატეხავს. და რა თქმა უნდა, ამხელა ტრაგედია, რაც იქ დატრიალდა და ტრიალებს დღესაც, ეს თაობებს არ დაავიწყდება და შესაბამისად მოსკოვის და რუსეთის უაღრესად უარყოფითი იმიჯი დარჩება თაობების მეხსიერებაში, ამას შორს მიმავალი გეოპოლიტიკური შედეგები ექნება. უნდა კითხოთ აუცილებლად ეკონომიკაზეც, სამხედრო ეკონომიკაზე არის გადართული მთლიანად. ეკონომიკის ზრდა, რაც იყო თითქოს ნაჩვენები, რომ 4%-იანი ქონდა რამდენიმე წლის წინ, არის ბევრად დაცემული. როგორ აისახება ეს ყველაფერი თვითონ მოსახლეობაზე? მისი ეკონომიკა, ანუ ეკონომიკის სამხედრო რელსებზე გადაყვანა პირველ რიგში და რას გამოიწვევს საბოლოო ჯამში ეს ეკონომიკური საკითხები. ამას თუ დაუმატებთ საგარეო ვალსაც, რომელიც რამდენიმე ტრილიონ დოლარს შეადგენს, რაღაცა კონფიგურაცია შეიძლება დაჯდეს კიდევაც. აი ახლა ახლახანს ჩატარდა პეტერბურგის ფორუმი, ხო, საეკონომიკური, სადაც თვითონ პუტინი გამოვიდა სიტყვით და რაღაცა სიგიჟეები ილაპარაკა, რომ თითქოს იგი რუსეთი სუპერ განვითარების გზას ადგას და ასე შემდეგ. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ მასთან კონტრასტში გამოვიდა პრაქტიკულად ყველა ის თანამდებობის პირი, ვისთანაც დაკავშირებულია უკვე რუსეთის ეკონომიკა უშუალოდ, ხო? ფინანსთა მინისტრის შეფასებით ამავე ფორუმზე ითქვა, რომ ფინანსებში აი შოკური მდგომარეობაა. ეკონომიკა, ესე იგი, ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ უკვე რეცესიის ზღვარზე იმყოფება რუსეთის ეკონომიკა. მგონი ეს ეკონომიკაში ცოტა გარკვეულ მსმენელს ესმის ეს რას ნიშნავს, ხო? სხვათა შორის გამოვიდა იქ რუსეთში ყველაზე მსხვილი ბანკის ხელმძღვანელი, სპერბანკის, რომელმაც თქვა, რომ ესე იგი, ერთი წელია უკვე არც ერთი მსხვილი საინვესტიციო პროექტი ამ ესე იგი ბანკში არ ყოფილა არც განხილული და არც დაწყებული. ეს რას ნიშნავს, რომ ესე იგი რუსეთის ეკონომიკაში ელემენტარულად ინვესტორები ფულს აღარ დებენ და გასაგებია, ხო, რატომაც არ დებენ ამ სიტუაციაში. და
ნუ ესე იგი ასევე ძალიან პესიმისტური და ანუ ალარმისტული შეფასებები მისცა მდგომარეობას ცენტრობანკის ხელმძღვანელმა, რომელმაც თქვა, რომ პრაქტიკულად ყველა რეზერვები შეჭმულია. ხო და ნუ აი ახლა აქედან გამომდინარე შეგვიძლია ხო მარტივად დავასკვნათ თუ რა ეკონომიკური მდგომარეობა და რა არის რუსეთის ეკონომიკას ამ პირობებში. პლუს ყველა მსხვილი საერთაშორისო კომპანია გასულია. ხო და აი ეს კომპანიების გასვლა და ინვესტიციური კლიმატი აი თუნდაც იმაზე მეტყველი ესე იგი ამ ეს ჩანს იქიდან რაც მე ვახსენე რომ აი ყველაზე მსხვილი ბანკი ამბობს რომ პრაქტიკულად ესე იგი საინვესტიციო პროექტები ბანკში აღარ არის. რის ხარჯზე უნდა აშენდეს ან რის ხარჯზე უნდა როგორ ვთქვათ უნდა გაიაროს რუსეთმა უნდა გადარჩენს ეს ხო ძალიან მოკლე პერიოდში აისახება თითოეულ მოქალაქეზე მით უმეტეს ეკონომიკა არ არის ინვესტიცია არ არის ფინანსები არ არის მიგრაცია არის თვითონის დასაქმებული მიგრანტები ვინ ჩამოდიან გასტრაბაიტერები აქეთ მიყავთ ფრონტზე იჭერენ ან მუშახელის პრობლემაც აქვთ ინტელექტის თვალსაზრისით გასული არის უამრავი ადამიანი ძირითადად IT და მეცნიერული დარგებიდან მაშინ რის ხარჯზე და როგორ უნდა ნუ აქედან გვერდიდან როგორ ჩანს ყოველ შემთხვევაში რა პერსპექტივა ჩანს რა იკვეთება აი უყურეთ რა ასე იგი როგორი სიტუაცია პირველი რაც უნდა გავითვალისწინოთ ეს ქვეყანა ძალიან გამოირჩევა იმით რომ მის მოსახლეობას ძალიან დიდი თმენის რესურსი აქვს და ანუ ხანგრძლივი და კიდე ღრმა გაუარესება ცხოვრების ეს არ ნიშნავს იმას რომ იქ შეიძლება რაღაცა არეულობა და ხელისუფლების ცვლილება მოხდეს. მე არ გამოვრიცხავ რომ ეს მოხდეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს და სავსებით რეალური და შესაძლებელია ის რომ აი ამ კვეთრი გაუარესების პირობებში ცხოვრების, ეკონომიკის და ცხოვრების დონის ამ ქვეყანამ ასეთი პოლიტიკური რეჟიმის პირობებში კიდე დიდხანს იარსებოს და ეს იქნება აი ხანგრძლივი მძიმე ლპობის პროცესი. და ესე იგი მეორეს მხრივ თუ ვთქვათ საერთოდ ისტორიას უყვარს სიურპრიზები, ხო? მოხდა რაღაც ისეთი აი შავ გედს რომ ეძახიან და იქ რაღაც მკვეთრი ცვლილება მოხდა ეს თვითონ დღევანდელ საზღვრებში ამ სახელმწიფო წარმონაქმნის კოლაფს გამოიწვევს და ჩვენ უკვე ალბათ რუსეთის მაგალითზე ვიხილავთ იმ დაშლის პროცესს რაც ვიხილეთ თავის დროზე საბჭოთა კავშირის მაგალითზე საერთოდ ის რომ რუსეთში ვერ ხერხდება ნორმალური პოლიტიკური სისტემის შექმნა, დემოკრატიის აღშენებლობა, ნორმალური სამოქალაქო საზოგადოების და სამართლაზე აგებული სახელმწიფოს აშენება გამომდინარეობს ამ ქვეყნის ფიზიკური მასშტაბების არანორმალურობიდან. როგორც ირკვევა, ამხელა უკიდეგანო სივრცეში დემოკრატიული და ნორმალური მეთოდებით ვერ ინარჩუნებს სახელმწიფოებრობას და ვერ კრავ ამას და ძალაუნებურად ეს ყველაფერი გადადის ამა თუ იმ მახინჯ ფორმაში, რომელთა სხვადასხვანაირ სახეობა ამ ქვეყნის ისტორიის სხვადასხვა ეტაპებზე ჩვენ ვიცით და ალბათ ეხლა არის ყველაზე უფრო მახინჯი სახელმწიფოებრიობა, რაც კი ოდესმე ამ ქვეყანას ჰქონია. შესაბამისად, თვითონ ეს დაშლა ბუნებრივი გამოსავალია აქედან და იცით რა არის რომ ძალიან ბევრი რუსის გონებაში უკვე აი ეს ტრანსფორმაცია ხდება რა რომ აღარ არის აბსოლუტური ღირებულება ბევრი რუსისთვის უკვე რომ მაინც და მაინც რაღაც დიდი სახელმწიფო იყოს და შეკრული იყოს თუკი ის მისი შვილები მისი შთამომავლობა და თუ გადახედავს წინაპრებს რომლებმაც ასევე ტანჯვით მოვიდნენ დღემდე რა რისთვის ეს ყველაფერი ხო რა
ღირებულება და დანიშნულება აქვს ამ სახელმწიფოებრიობას, ამ იმპერიას, თუ ის არაძლევს ნორმალური ცხოვრების და განვითარების საშუალებას მის მოქალაქეებს. აი ეს გაგება სულ უფრო მეტ და მეტ ადამიანს ეუფლება, რომ აღარ მინდა რა ეს ასე ვთქვათ დიდი რაღაც ქიმერები იმპერიული სიდიადის, მინდა ნორმალური ცხოვრება. რა თქმა უნდა ეს ჯერ თელ მოსახლეობაზე ასეთი განწყობა მოდებული არ არის, მაგრამ ეს ნელ-ნელა ეს შეინიშნება. ხო, შეინიშნება. უნდა კი ჩვენთან ძალიან ბევრს საუბრობენ როგორც წესი რუსეთზე, მაგრამ აი თვითონ რუსეთის შესწავლა როგორც ასეთი არანაირი ინსტიტუტი არ გაგვაჩნია სამწუხაროდ, ან არანაირი ორგანიზაცია, რომელიც შეისწავლიდა რაღაც მიმართულებების მიხედვით, დარგების მიხედვით რუსეთს და უნდა გკითხოთ თქვენ რა ნაკვირდებით იქ პროცესებს ნავალნის მკვლელობის შემდეგ საერთოდ რაიმე სახის პოლიტიკა რუსეთში, შიდა პოლიტიკაზე მაქვს საუბარი, რამე ძვრას განიცდის თუ არა თუნდაც ამ ომის ფონზე. აქ ყველაფერი შეზღუდულია, ახლა ყველაფერზე იჭერენ აბსოლუტურად და მიუხედავად ამისა, არის თუ არა რაღაცა ნიშნები, აი რაზეც საუბრობდით თქვენ, იქ ვიღაცა ჩანს თუ არა. ამიტომ მეც უყურებ ვიღაც ბლოგერები არიან, რომლებიც ცდილობენ რაღაცა კრიტიკულები იყვნენ, მაგრამ ბლოგერის ზემოთ არიან თუ არა მაგალითად ადამიანები, რომლებიც ცდილობენ მართლა პოლიტიკის შექმნას. არა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პროცესი როგორც ასეთი დასრულდა და დაიხურა რუსეთში. და სანამ ეს ხელისუფლება იქნება, ეს ასე დარჩება. პრინციპში შეზღუდვა, შეკვეცა და მინიმუმამდე დაყვანა ეს ჯერ კიდევ ომამდე მოხდა, საკმაოდ მკვეთრად, მაგრამ ამ ომის პირობებში თან ესე იგი ამ პოლიტიკური ფიგურების თუ პარტიების თუ ოპოზიციონერების უდესნაძე ელემენტარულად ან დახოცეს, ან ჩასვეს ციხეებში, ან გაქცეულია საზღვარგარეთ. ერთადერთია მხოლოდ შესაძლებელი მან რომ რეალური თქვათ აი რომ ჩანდეს ზედაპირზე ეს ფსევდო ფეიქ ოპოზიციური რაღაცები იყოს რომ თქვათ მორიგი არჩევნებისთვის სურათი დაედოს და ეს იქნება აბსოლუტურად კონტროლირებადი ხალხი. ნამდვილ ესე იგი პოლიტიკაზე და ოპოზიციურ მოძრაობაზე პრაქტიკულად არანაირი საუბარი რუსეთში არ არის. და ნუ მე გეთანხმებით, მიუხედავად ამისა, გამომდინარე სიტუაციიდან თვითონ ხალხის სიღრმეში უკმაყოფილება გარკვეული არსებობს. და ეს გამოიხატება, ვთქვათ, აი ცალკეული ბლოგერების იქნება თუ ვთქვათ, უფლებადამცველების ქმედებებში, მაგრამ ესეც ამ პირობებში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საქმე გვაქვს ქვეყანასთან, სადაც უკვე სპეცსამსახურებს, ანუ FSB-ს ტოტალური კონტროლია დაწესებული საზოგადოებაზე და იქ ბუნებრივია ახლა შიშის ელემენტი ძალიან სერიოზულია და ხალხი ძალიან ფრთხილობს. სხვათა შორის აი მიმომხილველებს აღნიშნეს აი ისეთებმა, ვინც თქვათ, აი სულ რაღაც 2-3 წლის ინტერვალით იხილა მოსკოვი, ხო? ვისი სხვაობა იგრძნეს მოსკოვში აი ბრბო, ანუ ხალხი რაც მოძრაობს ქალაქში ძალიან შეცვლილია. ანუ შემცირდა სილაღე, ღიაობა, ხალხი ძალიან ფრთხილობს, გვერდს უვლის ყველანაირ საუბარს ისეც რაც შეიძლება პოტენციურად საშიში იყოს პირველ რიგში აქ პოლიტიკა იგულისხმება პოლიტიკაზე რაღაც მომგვარებული ფრაზებით საუბარი თავის არიდება, იმიტომ რომ უკვე იქ ტოტალური დასმენის და ესე იგი ადამიანების დევნის ატმოსფერო და სიტუაცია შექმნილი და ნებისმიერი გაუფრთხილებელი სიტყვა ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ძვირად დაუჯდეს. ეს მერე ბუნებრივია მასობრივ განწყობაზე და ატმოსფეროზე აისახება, რაც უკვე თვალშისაცემია იქ გამხდა. ბატონიკა, რა ასაზრდოებს რეჟიმს იმ მიმართულებით, რომ ინვესტიცია არ არის, ხალხი გარბის, ხალხს ეშინია, პოლიტიკა არ არის, მიუხედავად ამისა, მაინც ბევრი რაკეტა აქვს, ძალიან ბევრი რაკეტა აქვს, რომლითაც ყოველ დღე საშინელი იერიშები მიაქვს უკრაინაზე, მაინც ჯერ კიდევ იქ არიან ოლიგარქები, რომლებსაც აქვთ ფული, რომელსაც აქვთ რაღაც, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვინ დგას პუტინის უკან, ასე ვთქვათ, ვისი ფული დგას იქ?
ანუ მოკლედ უნდა ვნახოთ რა, ესე იგი, რა არის რუსეთი დღევანდელი ეკონომიკურად, რა არის პოლიტიკურად. თუ ასე იგი, აი როგორც მათემატიკაში ესეთი უმნიშვნელო ცვლადებს ან უსასრულო მცირეებს გამოვრიცხავთ, რეალურად ის ახლა სულაც არ იყო დიდი ანგარიშით უტრირება, როდესაც მაკეინმა თუ არ ვცდები, ესე იგი, ბირთვული არაღის მქონე დიდი ბენზოგასამართის სადგური უწოდა, ხო? რეალურად რუსეთის ეკონომიკა ეს არის ენერგომატარებლები. ნავთობი და გაზი, გაიძი. და ეს მათ შორის მთელ ამ ისტორიაზე ჩანს, ანუ საბჭოთა კავშირი იდგა მაგაზე, იმიტომ რომ მართლა ახლა ნორმალური კონკურენტულარიანი ეკონომიკა გამომდინარე იმ მახინჯი სოციალური პოლიტიკური მოდელიდან, რაც იყო იმ ქვეყანაში, მათ ვერ შეძლეს, მაგრამ სამაგიეროდ მოხდა 60-იანი წლებიდან დაწყებული ესე იგი ექსპორტ-იმპორტული ურთიერთობების დამყარება რუსეთს საბჭოთა კავშირსა და დასავლეთს შორის და საბჭოთა კავშირი ძირითადად იდგა მაშინ აი ამ ნავთობის და გაზის ექსპორტზე. როგორც კი ამაზე ფასი დაეცა მკვეთრად ან გარკვეულწილად შეიძლება დაუგდეს კიდევაც. ეგრევე მძიმე კრიზისში შევიდა ეს ქვეყანა და პრაქტიკულად დაშლით და კრახით დაასრულა. შემდეგ მთელი 10 წლეული ნავთობზე ფასები იყო დაბალი და ნახეთ ჩვენ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ხელგაწვდილი იყო რუსეთი და როცა დღეს ამბობენ რომ პუტინმა ფეხზე დააყენა, პუტინი არაფერს შუაშია, მან ზუსტად დაემთხვა ის რომ პუტინის ძალაუფლებაში მოსვლას მომენტიდან პრაქტიკულად მოხდა ამ ნავთობის ფასების მკვეთრი ზრდა და აი ეს ოქროს წვიმა დაეცა ამ რეჟიმს. და ნაცვლად იმისა, რომ აი ეს ბედის საჩუქარი ამ კაცს გამოეყენებინა იმისთვის, რომ მყარი საფუძვლები შეექმნა ქვეყნის ასე იგი მდგრადი განვითარებისთვის და პერსპექტიული ჯანსაღი ეკონომიკის და საზოგადოების შექმნისათვის მან მოახდინა რა, მან ასე იგი ჩამოაყალიბა საკუთარ თავზე აგებული მაფიოზური ჩეკისტური კლანი, შექმნა ესე იგი ამ ესე იგი ფულის აკუმულირების და მითვისების სისტემა, დაამყარა ტოტალური კონტროლი მთელ ქვეყანაზე და საზოგადოებაზე ამ ასე იგი FSB-ს საშუალებით და დაიწყო აგრესიული სამეზობლო პოლიტიკა, რის შედეგადაც ახლა მიიღო ის რომ აი ეს უზარმაზარი ფული პრაქტიკულად განიავდა და რა დღევანდელი რა მდგომარეობაც არის, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, რომ რეზერვებიც ნოლამდეა დასული და ანუ დგას ესე იგი დგას რეჟიმის და პირადი ძალაუფლების შენარჩუნების და სურვილზე დღეს მთელი ეს რუსეთის საშინაო და საგარეო პოლიტიკა დიდწილად ემსახურება იმას, რომ პუტინი დარჩეს სახელმწიფო სათავეში, სანამ ის ცოცხალია. და თავად ეს რესურსები ეკონომიკური, რა თქვენ აღნიშნეთ, ამომდინარეობს ჯერ კიდე აი ამ ნავთობის და ბუნებრივი აირის ექსპორტიდან. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ თუ კი მოხდა ვარდნა ფასებში ამაზე, აი როგორც ესე იგი ბანკოს სახლი ისე დაიშლება ეს რეჟიმი, როგორც ეს მოხდა თავის დროზე საბჭოთა კავშირის პირობებში, მაგრამ მოხდება ეს თუ არ მოხდება, ნუ ეს უნდა ნახოთ გამოჩნდება. და ბოლო კითხვა, თუ კი ბანკოს სახლივით ან დომინოს ქვებივით დაიშალა, რაც ერთხელ უკვე ვნახეთ, ჩვენ რისთვის უნდა ვიყოთ წესიდარიგი გზად? ანუ სამართლიანი სახელმწიფო რო გქონდეს მაგ შემთხვევაში. ჩვენ უნდა ვიყოთ გზად, ანუ მოკლედ დიდი ანგარიშით ეს დიდი საფრთხის მოხსნა კი არის, მაგრამ იმ დაშლის მომენტში იარსებებს პოტენციურად სხვა სერიოზული საფრთხეები ჩვენთვის, იმიტომ რომ ამ ხელა თუ დაშლა წავიდა, წარმოქმნის დაშლა და დასუსტება თავისთავად საფრთხეების მატარებელია. იმიტომ რომ ჩვენი საზღვარი და სამეზობლო ძალიან პრობლემურ რეგიონებთან არის დაკავშირებული რუსეთის
ჩრდილო კავკასიური, რომლებიც დღეს დოტაციურ რეჟიმზე ყავს, ხო, ჩეჩნეთი პირველ რიგში ვარუყოთ რუსეთს. იქ ახლა რა ტიპის ხელისუფლება და საზოგადოება ჩამოყალიბდა ნახევრად ბანდიტური ვიცით ჩვენ, ხომ? მაგრამ ეს ყველაფერი დგას აი ამ გარედან დოტაციაზე და ფულად ინიექციებზე. როდესაც ეს შეწყდება, ახლა აი ეს მიჩვეული ფულის ნაკადების გარეშე დარჩენილი აგრესიული კონგლომერატები რას მოიმოქმედებენ, ხო, უნდა ხო ისმის ეს კითხვა და ეს არის ჩვენი სამეზობლო. და მე ამაზე ადრე მქონდა შესაბამისი, თქვათ, შეშფოთებები გამოთქმული, რომ ნუ როგორც წესი, აი რას მოიმოქმედოთ მოსკოვი ასეთ შემთხვევაში, ხო ვიცით რა, რომ ეს აი ამ ტიპის დამდგომარეობაში მყოფი ეს პრობლემური რეგიონები თავისთავად უკვე გახდება საფრთხე და ესე იგი ძალიან სერიოზული საფრთხის და ცუდი პროცესების პოტენციური ექსპორტიორი გარეთ. იმისთვის რომ ესე იგი ეს აირიდოს თავიდან, როგორც თავის პრობლემა, მოსკოვი ალბათ იმ მომენტში გააკეთებს ყველაფერს, რომ აი ეს აგრესია და ეს პრობლემა მიმართოს სამხრეთისკენ. ანუ სამხრეთ კავკასია, ჩვენ, აზერბაიჯანი და ასე შემდეგ. ისინი შეეცდებიან მაქსიმალურად რომ წაახალისონ ეს პროცესი და ამისთვის უნდა იყოს მზად ჩვენი, როგორც ჩვენ, ასევე აზერბაიჯანი, რომ ამ საფრთხეების დახვედრა და პასუხის გაცემა ჩვენ სახელმწიფოებს და მათ უსაფრთხოების სისტემებს შეეძლოთ. და ამაზე უნდა იყოს გათვლილი შესაძლო სცენარები, გეგმები, რესურსები და ასე შემდეგ. სამწუხაროდ რომელიც არის. ბატონიკო, ურმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ეს არის დაუსრულებელი თემა და მე მინდა გთხოვოთ, რომ მომავალში შევხვდეთ ამ თემებზე კიდევ უფრო სეგმენტურად რომ ვისაუბროთ. დიდი მადლობა გზათავარი. მადლობა თქვენ.